კრივის საერთაშორისო ფედერაცია საქართველოს კრივის განვითარებაში დახმარებას პირდება. ეს განცხადება ფედერაციის პრეზიდენტმა ჩინგ კოუვუმ პარლამენტში დავით ბაქრაძესთან შეხვედრისას გააკეთა. შეხვედრა საქართველოს კრივის ფედერაციის პრეზიდენტი გიანაცვლიშვილის დაესწრო, განიხილეს ის პრობლემები, რაც სპორტის ამ სახეობას უკავშირდება. კრივის საერთაშორისო ფედერაცია საქართველოს დაეხმარება როგორც ფინანსურად, ასევე სხვა კუთხით მხარდაჭერისათვის მზადყოფნა, გამოთქვა პარლამენტის თავმჯდომარემაც. Reform by the Club Championship Cricket საქართველოს ბრინჯაოს медаლი მოიპოვა. ეს კარგი შედეგია რამდენიმე წლიანი პაუზის შემდეგ. ჩვენ დაგეხმარებით, რომ სპორტის ამ სახეობაში რეფორმები განხორციელდეს და მე წარმატებებს მიაღწიოთ. ბაშთა კრივის პარალელურად ფიქრობთ ქალთა კრივის განვითარებასაც. საქართველოს დიდი პოტენციისა და სპორტული შესაძლებლობების ქვეყანაა. ნემა დახმარება აიბადან, რომ დაეხმაროს ჩვენ განსაკუთრებით ახალგაზრდა სპორტსმენებს, ბავშვებს, რომ განვითარდეს ეს სპორტის სახეობა და ძალიან მნიშვნელოვანია აგრეთვე ის, რომ ლონდონში ჩვენ თუ გვინდა ვიბრძოლოთ მედლებისათვის, აუცილებელია გქონდეს მათი მხარდაჭერაც. და გძნობდნენ ისინი, რომ საქართველოში სახელმწიფო მხარში უდგას სპორტს და კერძოდ კრივის განვითარებას და სწორედ ამაზე იყო ახლა საუბარი პარლამენტის თავმჯდომარესთან, რომელმაც თანამდგომა აღუთქვა ბუნებრივია სპორტს, ეს უდამესია იყო და განსაკუთრებით კრივზე იყო საუბარი.